თბილისის საკრებულოსა და მერიის ინიციატივითა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მხარდაჭერით საბურთალოს რაიონში აფხაზეთში დაღუპული ნუკრი გერგედავას სახელობის ქუჩა გაიხსნა. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის მებრძოლი მამულიშვილების უკდავსაყოფად უკვე ტრადიციად იქცა მათი სახელების თბილისში ქუჩებისთვის მინიჭება. დღეს ჩვენ კიდევ ერთი ბიჭის ომში დაღუპულის ნუკრი გერგედავას სახელს პატივს მივაგებთ და ვფიქრობ, რომ ეს ტრადიცია, უკვე ჩამოყალიბებული ტრადიცია გაგრძელდება. უკვე 30-ზე მეტი ქუჩა ატარებს არა მარტო სოხუმელების ან აფხაზეთში დაბადებული და იქ დაღუპული ბიჭების სახელს, არამედ თბილისში დაბადებული, აქ მაცხოვრებელი, მაგრამ აფხაზეთის ომში დაღუპულთა სახელებს. მე დიდი მადლობა მინდა უთხრა საკრებულოს, ბატონ გიორგი ალიბეგაშვილს, ბატონ დავით ნარმანიას, ვთქვა, მხარში გვიდგას და აკეთებს ყველაფერს, რომ ჩვენ შევასრულოთ ჩვენი მისია. ეს არის იმ ქალბატონების, იმ ბატონების დამსახურება, ვისთვისაც ძალიან ღირებულია დაღუპულთა სახელები. მათ შორის მშობლები არიან, ნათესავები არიან, ახლობლები არიან. მე არ შემიძლია არ ვახსენო აქ ქალბატონი მარინა ნაჭყედია და მისი მეგობრები, ქალბატონები, რომლებიც დღე და ღამე ზრუნავდნენ იმისათვის, რომ ეს პროცესი დაწყებულიყო. აუცილებელია, რომ გმირების სახელები უკვდავყოთ და ამისთვის მადლობა მინდა უთხრა თბილისის მერიას, საკრებულოს, საქართველოს მთავრობას, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს. ეს არის ჩვენი მომავლის საწინდარი, იმიტომ რომ ახალგაზრდა თაობამ იცოდეს თუ ვინ გაწირა თავი სამშობლოს გადარჩენისთვის, მისი ერთიანობისთვის. ნუკრი გერგედავა აფხაზეთის ომის დროს 1993 წლის 30 სექტემბერს სეპარატისტებმა სასტიკი წამებით დედის თვალწინ გამოასალმეს სიცოცხლეს. მის საფლავს ოკუპირებულ აფხაზეთში წლების განმავლობაში აფხაზი მეგობრები და მეზობლები პატრონობდნენ. მოგვიანებით ნუკრი გერგედავას ცხედარი თბილისში გადმოასვენეს. დაკრძალულია ვაკე საბურთალოს სასაფლაოზე. ქუჩის გახსნას მისი ოჯახის წევრები, მეგობრები და ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შვილმკვდარი დედა ნაირა კალანდია, რომელსაც ბანდფორმირებების წევრებმა 17 წლის ვაჟი თვალწინ დაუხვრიტეს და მისი თვალი გადააყლაპეს, ამბობს, რომ ერთ-ერთი ქუჩისთვის ნუკრი გერგედავას სახელის მინიჭება მისი შვილის უკვდავყოფის გამოხატულებაა. დღევანდელი დღე დედა ჩემთვის სიხარულიცაა და მწუხარებაც. დღეს ძალიან აღელვებული ვარ. ყველას მადლობა მინდა გადაუხადო ასეთი დაფასებისთვის. ჩემი შვილის ქუჩა რომ გაიხსნა და რომ აწერია ჩემი ნუკრის სახელი, ეს ჩემთვის არის გაცოცხლება. ჩემისთანა დედა დღეს ცოცხალი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩემი შვილის თვალი მაქვს გადაყლაპული ისეთი ტრავმითა და ისეთი დღე მაქვს გადატანილი, რომ დღეს ცოცხალი არ უნდა ვიდგე აქ, მაგრამ ის მაცოცხლებს, რომ მხარში მიდგას. ყველა დიდი მადლობა ყველას.